გამარჯობა, თქვენი აზრით ქვეყანაში აქციები რა შედეგით შეიძლება დასრულდეს? ჯერ გამარჯობათ, მოგესალმებით. ერთ რაღაცას გეტყვით. მე ვარ 87 წლის დღე, ჩემი დაბადების დღეა და შემთხვევით რა მისალოცია და ერთ შენიშვნას მოგცემთ. რატომ ხარ ასეთი ლამაზი? იქ არ პირველად ინტერვიუს ვაძლევ, მაგრამ რა გიპასუხოთ? გაიმეორე შეკითხვა. თქვენი აზრით ქვეყანაში აქციები რა შედეგით შეიძლება რომ დასრულდეს? გააჩნიეთ რა აქციებია. საპროტესტო აქციები, რომელიც მთელ ქვეყანაში მიმდინარეობს. პროტესტი რის წინააღმდეგ? მთავრობის წინააღმდეგ ახალ არჩევნებს რომ მოითხოვენ ადამიანები და ასე შემდეგ. ურთულესი საკითხია. მაქვს თუ არა მორალური უფლება გიპასუხოთ, მაგრამ გიპასუხებ მრავალ წერტილით და ეხლა გზაში ჩემ დაბადების დღეს და მებადა ლექსი, რომელიც თქვენ გიძღვრით. მაყურებელს ალბათ ფიქრებს, რომ ვინაა შერეკილი. არა ვარ შერეკილი. დნება სანთელი, დნება ფიფქი, ცრემლივით არ დნება არ ქრება. შობაზე, ქრისტეზე, სირთულეებზე ფიქრი. და მეორე, ნათლისღება, სიხარულით გული ტკბება, გლოვა სევდა, ქრება დნება, ასეთი უფლის ნება, რომ ამ დედამიწაზე იყოს გარკვეული სირთულეები, რომელსაც ჩვენ მოვსპობთ იმ შემთხვევაში, თუ გვექნება რწმენა. კი ბატონო. ანუ აქციებთან დაკავშირებით კონკრეტულ პასუხს ვერ გაგვცემთ? მე გითხარით ზოგადად ქვეტექსტები, ვინც ჭკვიანია გამიგებს მე. კი ბატონო. თქვენი სახელი? ლიზა. სასიამოვნოა. მადლობა ძალიან. გეხვევით.